ჩვენთვის კიდევ ერთხელ მადლობთ მოგესალმებით. როგორ ახ? გადასარევად, ამისათვის ყველანაირი მიზეზი გვაქვს, მე მგონი და პირველი მიზეზი შენ ხარ, შემდეგ პარასკევი. ნუ ასე წყობრა თქვენ. მეორე მიზეზი ის არის, რომ გემრიელად შევჭამთ, რაღაც ახალს გავსინჯოთ. მესამე მიზეზი ის არის, რომ ფეხბურთია. ეს ძალიან კი. კი ბატონო. გერმანია შოტლანდია? გერმანია შოტლანდია მასპინძელი, გერმანია გახსნის მათ ევროტურნირებს, იმიტომ რომ ეს როგორც ყოველთვის ასია ხოლმე მსოფლიო ჩემპიონატის მასპინძელი ქვეყანა არის პირველი, ვინც იწყებს ხოლმე თამაშს. ეს სულ ასე იყო. კარგი თამაში გველოდება, სანდრო? გადასარევი თამაში თან გერმანია, ნუ როგორც ეს ახლა ის ქვეყანა, რომელიც მასპინძელი ყოველთვის უფრო მოტივირებულია, რომ გახდეს ჩემპიონი, თუმცა ეს ყოველთვის ასე ფავორიტებია. ფავორიტებში არის ნამდვილად ინგლისთან ერთად და საფრანგეთთან ერთად გერმანიაც რა თქმა უნდა ფავორიტებში ყოველთვის არის. წელს ყოველთვის. სანამ მეოთხე მაინც ინგლისს ყავს როგორც საფრანგეთსაც ჩამოუწევდი ნამდვილად. ეხელ ნურმა ინტელექტმა თითქმის ერთნაირად გადაუნაწილა შანსები საფრანგეთს და ინგლისს იმისათვის რომ გახდნენ ევროპის ჩემპიონები, თუმცა რა ვიცი ხდება სასწაულები, ხდება სენსაციები 2004 წელს ხო? საბერძნეთი გახდა ევროპის ჩემპიონატი. ხო, ეს სენსაციური იყო მართლა. ფინალში, ამიტომ ყველაფერი ხდება ბურთი მრგვალია, როგორც ფეხბურთის მამები თქვენ. და ნუ ჩვენთვის ხო განსაკუთრებულია წლევანდელი ევროპის ჩემპიონატი და ესეც გვიხარია რა. ესეც კი არა, ეს გვიხარია პირველ რიგში. ყველაზე მთავარი 18-ში ყველა გასუსულები ასე ვთქვათ, ველოდებით თურქეთთან მატჩს. კულუარებში გავცელდა ინფორმაციები, რომ შანსები ჩვენი გაიზარდა სანდრო, იმიტომ რომ 6 გაიზარდაო? შანსები ჩვენი გაიზარდა თურქეთთან, იმიტომ რომ 6 ადამიანი ამ ხანაგორ თამაშებში ასე თქვა ტრავმა მიიღეს და ბოლო კიდე ერთი ყველაზე მთავარი და ძირითადი ფეხბურთელი ცენტრი ასე თქვა ყველაზე მნიშვნელოვანი თურქეთის ავტობუსში წაიქცა და ხო და ეს მეგონა რომ ხუმრობდი ეს რომ მითხარი. ბოლო წლების განმავლობაში ძალიან არასტაბილურად გამოიყურება, განსაკუთრებით კი მათი ბოლო ორი ამხანაგური შეხვედრა, სადაც ძალიან უარყოფითი შედეგი დააფიქსირეს. შიგნითაც გუნჩიც ყველა ფეხბურთელი არ არის ოპტიმალურ შემადგენლობაში, იქ ხშირი მწვრთნელების ხშირი გამოცვლა და ასე შემდეგ. მოკლედ ჯვარიც წერია და მეგონი ჩვენ უკეთეს ფორმაში ვართ საერთო ჯამში. ბოროტები არ ვართ, მაგრამ ეს ყველაფერი რაც სანდრო ვთქვა. ხო, ეს კადრებსაც ხედავ ჩვენი მაყურებელი, რომელიც ვიცადა გადაიღო ღია ვარჯიში ჩატარდა ქალაქ ფელბერჩი და ასე რომ სიგნალ იდუნა პარკზე დორტმუნდში გამართება პირველი შეხვედრა და ეს ქალაქი, სადაც ახლა ჩვენი ბიჭები იმყოფებიან, საკმაოდ ახლოს არის დორტმუნდთან. დიდად გსაუბრობითაც არ გადაიღლებიან, ვიდრე სტადიონამდე ჩავლენ და ძალიან დიდი დრო ქონათ იმისათვის, რომ მომზადებულიყვნენ. საკმაო ხანია უკვე ისინი ევროპაში არიან, ჯერ ავსტრიაში, შემდეგ უკვე გადავიდნენ გერმანიაში და სრული ჰარმონია აქვთ იმისათვის, რომ ოპტიმალურ ფორმაში შეხვდნენ მოახლოებულ მატჩს. თან თურქეთი ყოველთვის ჩვენი პრინციპული მეტოქე იყო ხსენებულ საბერძნეთთან ერთად და როგორც წესი ყოველთვის გვიჭირდა ხოლმე თურქეთთა, თუმცა ახლა გადამწყვეტი მომენტი დადგა, რომ საბერძნეთი დავამარცხეთ და თურქეთსაც გავტეხოთ. დავამარცხეთ. ყველაზე მეტად ახლა კადრები გადიოდა მის ვარჯიშის და ყველაზე მეტად რა მესიამონა, იცი, როდესაც ღია ვარჯიშზე მე ისუათად მინახავს მსგავსი კადრები საქართველოს ნაკრებთან მიმართებაში, როდესაც ღია ვარჯიში იყო და გულშემატკივრები როგორ ხვდებოდნენ, როგორ მონდომებით მივიდნენ ვარჯიშზე, რომ დასწრებოდნენ და პირადად გაეცნოთ ყველა ფეხბურთელი და ეს ძალიან מחარებს, იმიტომ რომ სპორტს და კონკრეტულად ფეხბურთს დაუბრუნდა ის ძველი დიდება და ის სიყვარული და ამ ბიჭებმა შეძლეს ეს და ძალიან მიხარია მე.